ყოველგვარი ზედმეტი სიტყვების გარეშე, მეგობრებო. ჩემი სტუმრები არიან ეკა მამალაძე და ნატალია ქუთათელაძე. შეგებეთ. როგორ ახლა? მე მგონი ერთადერთი ოჯახი ხართ, რომელსაც მეზობელი არ ყავს, სმენელები ყავს ეს, ხო? ანუ მეზობელი არ იყოს ახლა. ნატალია, ქალბატონი ნანი მომღერალი. ქალბატონი ეგა მომღერალი. შენ ნატალია მომღერალი. სახში კარადა გააქვთ? კი, კი. ეგეც მღერის? ჩემმა დიდმა ბები ამიცოდა, მე ვერ მოვესწარი, მაგრამ ვიც არ უნდა მოსულიყო, დედა ბანი იცი შენ, აი ბანი ვიცი. პირველი შეკითხველი ხო? ნატალია, პირველი ადამიანი ხარ, რომელიც შოუ ბიზნესში, ესე ვთქვათ, კი არ მოღვაწეობ, არამედ შოუ ბიზნესში დაიბადე. ხო? აღარა ჩემი ბრალია. ხო, შენი ბრალი არა? კი, ნამდვილად. სულ მაინტერესებდა ისე ხა, საიდან გამოყვა ეს სიმღერის ნიჭი? ხო და თქვენ ხა კი გეცინებათ, მაგრამ мама ჩემის მხრიდან ხო, სხვათა შორის. დამეთანხმება დედაც. მღერო და თურმე არაჩვეულებრივად ბაბუა ჩემი. მისი мама, мама ჩემიც ძალიან მუსიკალური ნიჭით არის დაჯილდოვებული და უკრავს და მღერის და ასე შემდეგ. სხვათა შორის. ასე რომ გენეტიკა კიდანაც აქვს ქუთათელაძე. უსაყვარლესი ბებია. პირველად რო გამ, ნუ რაღაცა 5 თუ 6 წლის ვიყავი და ჩემ ბაბუას ერქვა ვახტანგი, რომელსაც საოპერო ხმა ქონდა თურმეს, რო ყვებე ხა ჭაღი ზანზარებდა რო დაიძა. ხო და ისა რა ქვია, მე რომ მღეროდი, ესე იჯდა ბებია ჩემი და იასლიშუ ინტონაცი ვახტანგა. შეიძლება. აი ნატალია, რა სიმღერებს უსმენ? სიმღერებს, რა ვიცი, ყველანაირს და აი მაგალითად ერთ-ერთი ესე გამორჩეულად რომ ვკითხოთ, თქვათ, ვინ არის შენი საყვარელი მომღერალი, ალბათ ჯექსონს გეტყვი. ჯექსონ. აი ქალბატონო ეკა შვილი რო ამას გაგიკეთებს რა. აი შვილი რო აი ამას. ასე შორის ნანისა ძალიან უყვარ ჯექსონი. ქალბატონო ნანისა გაიჭრიდა. ნატალია, ჯულიარდის მუსიკალური სკოლა გაქვს დამთავრებული ამერიკაში. ხო ესე. მე ამაყება. კი, რა თქმა უნდა, საამაყოა და ძალიან აი აპლოდისმენტები. ხო და ეს თავიდანვე ჯულიარდის სკოლაში აპირებდი სწავლას თუ უბრალოდ გინდოდა ისეთ სკოლაში ჩაგებარებინა, სადაც ქალბატონი ნანის ხათრით არ დაგიწევდნენ ნიშნებს? იცი, სხვათა შორის ვიღაცამ მკითხა, ხო იცი, ისე რა ქვია, რომ მოვხდი თავიდან ჯულიარდში, აი როგორ ფიქრობთ, ხო, თქვენი აზრით ნანი ბრაგვაძის გავლენა მიქონია იქ რაიმე მე? აი აქ მაინც რაღაცა მაცადეს. ნანი ბრაგვაძე თავიდან რო ჩავედი ჯუმაში, ნიუ-იორკში ახალი გადასული ვიყავი და ხა დიდათად რო გითხათ სიმართლე რომ აქ სარგებლობ ნანი ბრაგვაძის შვილიშვილობით, ხო მოგატყუოთ, მაგრამ მაინც ასე თუ ისე რაღაცა სტატუსი პატარა ოჯახური, ხო. ხო და იქ რო ჩავედი მივხვდი რომ ნუ არარაობა ხარ რა, დადიხარ ქუჩაში და ماشي არავის არ აინტერესებს ვინ ახარ და რა ხარ. მოვდიოდი ქუჩაში და ვიღაცა ქალს უცებ ხედავ, თან ასაკოვა ქალს დაეტაკა ეს ველოსიპედისტი. აჰა. და ნუ კერ დაეტაკა, უბრალოდ ააგდო, გადააგდო და მერე დააგდო და ნუ მივხვდი რომ რაღაცა უნდა მექნა რა, უნდა თან არავინ არ მიდის. ეშველა ხო და თან რა თქმა უნდა არავინ არ გაინძრა. ეს ბიჭი საერთოდ გაიქცა და ნუ პირველი რაც გქენი დავრეკე სასტრაფოში პირველად და ცოტა ისე ვიყავი აჟიტირებული რა ნიუ-იორკში 911 hello რაღაცა ის ვერ იყო. ანუ მოკლედ ეს ქალი ოღონდ ძია ძის აიცი როგორი ფეხსაცმელებიდან ითითებია ქალი გამოვარდნენ და თმები აჩეჩილის ათვალი რაღაცა უგროვებ ამ ნივთებს ფეხსაცმელს ჩათაზავს რომ ნუ დავაკვალიანო. ამასობაში რაღაცას მელაპარაკება და მივხვდი რომ ნაცნობი ის იყო აქცენტი. ისევ ვკითხე საიდან ხარ თქო და მე რუსი ებრაელი ვარ, შენ საიდან ხარ? მე ვთქვი რომ მე ქართველი ვარ. აი ეს ზის ზის გდია ეს ქალ ფეხები თითებ გამოდი. Обожаю, Тереза, хачапури, кафети, нани бригуадзе, да, а ветки нани бригуадзе. Ага, როგორ არის, რა მეთქი რომ ნანი ბრაგვაძე შვილიშვილია.
მეთხარ მე ნანის შვილიშო და მართლა გადაირია. ამასობაში მომიდა სასტრაფა და ორი ახალგაზრდა ბიჭი იყვნენ ექიმები და ხო არ გაგიშვეს ისე. რა უთხარიო ეგეთია ცოტა წნევა მაუწიაო და რაშია საქმე. მეთხარი რაშია საქმე და ნანი ბრეგვაძეა თქვა ესეთი ბებია მყავს თქო და რაო შენც პოპულარული ხარ რომ კითხო და ნუ Google-ში ჩაწერეს რაღაცები მე გამომყვნენ Instagram-ზე და მე მეკეთა იმის რა ქვია ჯულიარდის ჩანთა შეგნის ნოტები და რაღაცები მედოთან მაგვიანდება და ლექციაზე. ამ ექიმებმა რომ დაინახეს რომ ჯულიარდის ჩანთა მქონდა რაო ჯულიარჩი სწავლობა და ხო თქო წამო წაგიყვანთ ბარემ სკოლაში და სირენებით მივედი ჯულიარჩი ხო ნახე რინომი ნანი მანდ გაჭრას ხო ჩვენ ბერჯერ გაუჭრია ნანის ამბავს მაგრამ კი დარწმუნებული ვარ მაგრამ მე ამ ქალბატონმა დამირეკა მე იმ დროს მე სახში ველოდებოდი ამას და რომ მომიყვა გადავირი ამ ისტორიაზე და იმ ქალმა დამირეკა რომ თქვენ ქალიშვილი კი არა თქვენის ღმერთი იყო ჩემთვისო ისეთი არა მართლა ღმერთი იყო ამიტომ არავინ ყურადღებას არ აქცევა. არა, ყურადღება არ მეცი, არავინ ეკოდენტი შენ იყავი. ალბათ ერთადერთი ადამიანია ქალბატონი ნანი, ვისაც ყველაზე მეტი კონცერტი აქვს ალბათ გამართული და აი ყველასთვის საყვარელი ადამიანი და ამორიცხულია რომ რაღაც ისეთი არ მომხდარიყო ამ კონცერტებზე. სახალისო რომ მომიყვა. ძალიან ბევრი სახალისო მისა. გამოვიდა სცენაზე მთელი ორი კვირა მიდიოდა ერთ დარბაზში. და ის იყო ორმო, სუფლორის ორმო და დეჩემი ერთვენი ერთხელ ჩავარდა. დაეცა მარტო. გამოდიხარ რა. რაღაც ძალიან ესეთი ელეგანტურად და ჩავარდა და მეორე დღეს კონცერტია, ნუ ისევ რა თქმა უნდა გავედი და ხედავ იმ კაცს კასკა ხურავს კუბი. დაიზრია ხალხი მეორე დღეს. როგორც მახსოვს, მაშინო რაღაც ძველი ტუშები იყო. ხო, ეტყობა ადვილად დნებოდა რა, არ იყო წყალგამძლე. ხო, გასაგებია. ხო, ძალიან დიდი ის იყო, რა ქვიაო, ჩემს წინო მანათებდა უზარმაზარი განათება. პროჟექტორი არ არის ქართულად ზოგი. ხო? არა, განათება, ხო, პროჟექტორი რა, პროჟექტორი რა არის, კავერგა. ბოდიში და ნელ-ნელა გზნოფორო, ნუ აი ეს მთელი ჩემი მაკიაჟია, მოკლედ და ჩამდის თვალებშიო რა და ჯერთი სუშავი ვარო. და თან ჯერო ცალი თვალი დავხოჭებდი, თანო უკრავა. მე უკვე მივხვდი რომ მეორეც მიდება და მეორეც დავხოჭებდა და დარბაზს გონიო რომ ისეთ გზნობებში ვარ, საწყალი ალბათ როგორ განიხტისა. ორეროსთან ერთად იყო და ნუ ბიჭები იღჩობოდნენო იქო პულისებში, ისე იცინოდნენ და ყველას რომ მივხვდი რომ ვეღარ ვძგებოდიო რომ დავამთავრე, ზუღა რომ მოვიდნენო, ამიყვანეს და დავამთავრე, და ნუ დარბაზი იყო ახოვანი. ეს რა გინდა? ხოდა თელი ოჯახი მღერით. კი ბატონო. ხოდა თქვენი კამათიც რასასიამოვნო მოსასმელი იქნება რა, რომ კამათა შორის მინდა გითხრა. მინდა გითხრა. მინდა გითხრა, ძალიან საინტერესო კამათი გქონდა. ძირითადად და ჩვენ გვიყვირი ყველა. მე ეს ლაპარაკობ. ოიმე, ოიმე, რაღაც კამათის ნიშნებია. ხოდა დიხსანა ვიკამათებთ ხო არ სიმღერაში ხორ გადავეკა. კი ბატონო, სანამ ვიკამათებთ ჩემ შოუდან ისე ვერავინ ვერ მიდის. კი ბატონო. არი მღერა. ვინც ვერ მღერის ისიც? ვინც ვერ მღერის ისიც მღერის. თუ თან მღერით, რა თქმა უნდა, ხომ მღერით და მღერით. აცხადე.